კახეთის სამ მუნიციპალიტეტში, ყვარელში, თელავსა და ლაგოდეხში სულ მცირე 30-მდე სოფელში სტიქიის შედეგებს ითვლიან. 17 სექტემბრის საღამოს მოსულმა სეტყვამ ყველაზე მეტად ყვარლის სოფლები, გრემი, ენისელი, ალმატი და საბუე დააზარალა. როგორც ადგილობრივები ამბობენ, მოსავლის თითქმის 100% განადგურებულია. სოფელ გრემში, რომელიც ქინძმარაულის ზონად იჭრება, ათეულობით მევენახეს ყურძენი მოსაკრეფი ჰქონდა. ძლიერმა სეტყვამ და ქარმა დააზარალა თელავისა და ლაგოდეხის სოფლებიც. პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით კახეთში სტიქიის შედეგად დაზარალებულ მოსახლეობას სახელმწიფო ზიანს აუნაზღაურებს. პარალელურად გრძელდება რთველი. ამ ეტაპზე სახელმწიფო კომპანიას 14000 ტონა დასეტყვილი ყურძენი აქვს ჩაბარებული. რამდენად დიდია ზარალი და როგორ აისახება სტიქია ღვინის წარმოების სექტორზე? მეღვინეობა ნეკრესის თანადამფუძნებელი. ოთო ტაბატაძე გვერდება საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო ოთო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საინტერესოა, რა ვითარება ახლა რეგიონში, დათვლილია თუ არა ზარალი და რა ხდება? მოგესალმებით. ზარალს რაც შეეხება, მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით ჩვენი ვარაუდით 90%-მდე ყურძენი არის დასეტყვილი. მთლიანად ყვარლის ზონაში ეს მოგეხსენება ერთ-ერთი ყველაზე დიდი რაიონია კახეთში და ეს არის ქინძმარაულის მიკროზონა. შესაბამისად უმეტესი წილი გაშენებული არის საფერავის ჯიშის ყურძენი. და ანუ სამწუხაროდ ძალიან ძლიერი სეტყვა იყო და ის სეტყვა თითქმის 100%-ით ყურძენი ჩვენს რეგიონში. ჯერ ზარალზე ვერაფერს ვერ გეტყვით, ამაზე ალბათ უფრო ღვინის ეროვნული სააგენტო გაქცემთ პასუხს, თუმცა ფიზიკურად რაც შესამჩნევია, ნუ 100%, 90-100%-იანი დაზიანება აქვს ყურძენს. სეტყვის საწინააღმდეგო სისტემამ თუ იმუშავა ბატონო, თუ ერთი მხრივ ეს არის ნაწილობრივ, ნუ ვისაც აქვს სეტყვის საწინააღმდეგო სისტემა, ვინც არგებლობს ბადეებით, რა თქმა უნდა მათ ნაკლები ზიანი მიადგათ, თუმცა მაინც ძალიან დიდი ტერიტორია არის დასეტყვილი. თითქმის სრულად ყვარლის რაიონი. ჩვენთან მაგალითად გრემი ნეკრესის ტერიტორიაზე ვერც ერთი ვენახი ვერ გადარჩა. და საბოლოოდ ეს უკვე თავად როგორც ფერმერებზე, ასევე თქვენზე, ღვინის სექტორის წარმომადგენლებზე, როგორ აისახება, როდესაც უკვე ორჯერ მოვიდა სეტყვა კახეთში და დაზარალა და თქვენ ამბობთ, რომ შესაძლებელია 80%-დან 100%-მდე იყოს განადგურებული ვენახები. როგორ აისახება ეს უკვე სექტორზე? Ну, მოიხსენებათ ჯერ თვითონ ამინდებმა, გვალვამ, ინტენსიურმა წვიმებმა, ვერ ინტენსიური წვიმების გამო ვერ შევიდა ყურძენის სიმწიფეში, ვერ აიღო შაქარი და არ იყო კონდიციაში და აი ეხლა ელოდებოდა ყველა მათ შორის ჩვენც და სხვა საწარმოებს, რომ ორშაბათიდან, დღეიდან, ხვალიდან მომხდარიყო უკვე დიდი ნაწილის დაკრეფა და ნუ აი ზუსტად ეხლა მოხდა ასეთი რამ. Ну, პირველ რიგში ეხლა მოსაუდნელია ფასების ზრდა, ალბათ, როგორც ვინოზე, ასევე ყურძენზე. წითელი ყურძენი, საფერავის ჯიშის ყურძენი არის ყველაზე მოთხოვნადი ყვარლის ზონიდან, გამომდინარე იქიდან, ეს არის მიკროზონის მიკროზონა. აქედან გამომდინარე, რა ვიცი, ვფიქრობ, რომ თქვენ თვითონ რა გეგმები გაქვთ და საინტერესოა ასევე ღვინის სააგენტოს, ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემები, 14000 დასეტყვილი, 14000 ტონა უბრალოდ დასეტყვილი ყურძენი არის ჩაბარებული ამ მომენტისთვის. თქვენ თუ გაქვთ უკვე ჩაბარებული ყურძენი და ზოგადად თქვენი გეგმები რა არის წლებში? ჩვენ ყურძენს არ ვაბარებთ, ჩვენ თვითონ ვაწარმოებთ ღვინოს, შესაბამისად ჩვენ სხვამდე თუ ჩაიბარეთ ყურძენი. დიახ, ну, ჯერ ჩვენ არ ჩაგვებარებია აქტიურად, მხოლოდ ცხრიალა ღვინისთვის მივიღეთ გარკვეული რაოდენობის ყურძენი. თუმცა ამ ეტაპზე ის შეთანხმებები და მოლაპარაკებები მევენახეებთან, ვისთანაც მქონდა მოლოდინი, რომ დღეს ხვალ მოხდებოდა ყურძნის ჩაბარება, ну, შესაბამისად ფიზიკურად ვერ მოხერხდება, იმიტომ რომ ყურძენი აღარ არსებობს. ალბათ და თუ ვერ ჩაიბარებთ ამ შემთხვევაში თქვენ რას აპირებთ? რა გეგმა გაქვთ? რა უნდა გააკეთოთ? Ну, არის ალტერნატიული ზონები, საიდანაც შესაძლებელია მოძიება ყურძნის, თუმცა ну ის შედეგები, იმ შედეგებს ვერ მივახცევთ და ის მიზნები რაც ქონდა, რომ ვეწარმოებინა რაღაც გარკვეული რაოდენობა ღვინო, რა თქმა უნდა, იმ რაოდენობაზე ვერ გავხდით.
აქვე საინტერესოა სუბსიდირების ნაწილზეც მინდა გკითხოთ. სუბსიდირების ნაწილს თქვენ ეთანხმებით თუ არა და ასევე საინტერესოა ეს სეტყვის საწინააღმდეგო სისტემა, თქვენ აღნიშნეთ რომ ყველას არ აქვს დაკანებული. ეს იმიტომ მარკეტდება, რომ მაინც იციან, რომ ამ შემთხვევაში მთავრობა მათ არ დაუტოვებს, არ დატოვებს, ასე ვთქვათ, თანხების გარეშე და ზარალს უნაზღაურებს, ასევე იციან, რომ ყურზენი ჩაუბარებელი არ დარჩება. თუ რა არის ამის მიზეზი, თქვენ როგორ ფიქრობთ? ვერ გეტყვით, რომ ეს იყოს მიზეზი, რადგანაც მთავრობა მაინც გამოყოფს რაღაც სუბსიდირებას და კომპენსაციას გააკეთებს, იმიტომ ის კომპენსაცია შეიძლება გაცილებით ნაკლები იყოს, ვიდრე ფერმერმა ყურზენი გაყიდოს. ეს ერთი. მეორე ერთი, მაინც არავის ინტერესში არ არის ბუნებრივია ეს კატაკლიზმა, სეტყვა, იმიტომ რომ ძირითადად საფერავი ჯიშის ყურძენი და ყვარლის ზონის საფერავი არის მაღალი მოთხოვნით გამოირჩევა და თვითონ წარმოებლების მიზანიც არის, რომ ვინოდ გადაამუშავონ. ანუ აქ იმ კომპენსაციაზე პრიორიტეტი მაინც არის, რა თქმა უნდა, ყურძენი. ნუ სეტყვის საწინააღმდეგო ბადეს, რაც შეეხება და სისტემებს, ეს არ არის პატარა ინვესტიცია და მით უმეტეს თქვათ იმ მევენახეებისთვის, ვისაც არ აქვს დიდი ტერიტორიები და რაღაც ისეთი დიდი მოცულობის ვენახები, მათთვის ეს წარმოუდგენელი ფუფუნება. აქედან გამომდინარე, ნუ მე მაინც მივიჩნევ, რომ ეს არის აუცილებელი გარდაუვალი და სადაზღვო კომპანიებთან მაქსიმალური თანამშრომლობა. და რატომ არ თანამშრომლობენ, რა არის მიზეზი თქვენი აზრით? Ну, ამას ბევრი მიზეზი არსებობს ამის. Ну, პირველი მიზეზი არის უნდობლობა. უნდობლობა რა მხრივ? რომ ამდგარ შედეგს, თქვა, ზარალს არ აუნაზღაურებს სადაზღვო კომპანია. კი ბატონო. დაგემშვიდობებით, მადლობა რომ პასუხობდით ჩვენ კითხვებს. მეღვინეობა ნეკრესის თანადამფუძნებელი ოთო ტაბატაძე იყო საქმის კურსის სტუმარი.